სალამი გენგ, დღეს ჩვენ მივდივართ Demon Slayer-ის ფილმზე. აქ ჩემი ტრეკი არის. ძალიან კაი ტრეკია და ნახვები ვაფშე არ აქვს და გადადი და ნახე და დალაიქე და ყველაფერი უქენით რა, იმიტომ რომ ძალიან კაი გამოვიდა რა და არ მინდა რომ ეგრე მოკვდეს. მართლა ანუ მოხდილია, აი მაქსიმუმი ვცადეთ ჩვენ და მაგარი კი, არ გვიცდია ვქენით, ანუ არ გვიცდია, დაჟე ეგეც არა მაქსიმუმ, მეტი შეგვიძლია რა. პეტლიჩკები დაგვიჯრა ჯიბეში ვტენი. ძალიან მოწესრიგებული ადამიანი ვარ, ვიცი, მაგრამ არ მომკლავთ მაგის გამო რა, რაღაცა იქნება. 70 გამომწერი მყავს. ბოი. რა თქმა უნდა. 77. და მოდი აბა შეეცადე ერთ შვიდიანიც მივამატებთ მაგას. მოდი შეეცადე ჩემი რეკორდი მოხსენით. 200 რაღაცა მოსმენა მაქვს უკვე ის ტრეკზე. რომელიც მაჯოვე დაპოსტეთ ეგრევე. მაგას კი არა მე ვერ მოხსნი. ჩემივე ტრეკზე მე ვერ მოხსნი და მოდი ხალხს გაანებე რა. რავი, აბა კაიც დაიქნება მაგ. ოღონდ ამან ერთ ღამეში ქნა ეგ რა. ანუ ხო, ანუ ერთ ღამეში უნდა ქნა ეს. სულ ღამის 4 საათზე დავდროპე ტრეკი რა და 6-ზე უკვე ეგ მომწერა. აი ეხლავე გაჩვენებთ ჩვეულებრივ. კაი, მოდი არ გვინდა, წამოვიდეთ ჯობია. და ეხლა ჩემ გენგსტა აუთფიტს ვიცვამ რომ გავიდეთ. გენგსტა აუთფიტი რა, ეს მაიკა, შარვალი, ყურსასმენები, ფეხსაცმელები და გაქვს. არა ძმა, იშვებს ძმა, უჭერ ხოლმე მე. Life saver, იმიტომ რომ სამი დე სათვალეები დამავიწყდა. ამან წამოიყოლა რა და მე დამავიწყდა. წავედით. არა, სახლში ვართ, მაგრამ ეხლა მაგის ძებნის ტრაკი არ მაქვს. საბურთალოში ვართ გასვლელი და ცოტა ავჩქარდეთ, თორე დაგვერხა ჩვენ. ეს რომელი? ჩემ ფეხებს მივალ 7 საათზე იქ. მოკლედ ისე ვაგვიანებთ რა, მაგრამ ვიტყვიან რომ რეპერები გვიან მიდიანო რა. გამომწერზე დავპრენკავ სუს თუ ვის შენობაცაა, შინაგან საქმეთა სამინისტროს მე მგონი. არ შე ეს ვის შენობაცაა, მაგათ დავპრენკავთ მილიონ გამომწერზე. First POV-ს გაჩვენებთ თან. აი first POV-ს, აი აქ ან აქ გავუკეთებ, ან აქ გავიკეთებ. თქვენ გადაწყვიტეთ, არ ოღონდ ეს სათამაშო მე რეალურს გამოვიყენებთ. რა თქმა უნდა, ეს ეხლა პროსტა სატესტოდ არის. ჩანთა რო არის, ეს უბრალოდ ჩანთა, მაგრამ მე რეალურს გამოვიყენებთ. და აგე ტერორისტიც ყავს. ეს გიჟი მე ვარ, არა. რომ ერთადერთიო. ძმა, შენ რა გეგმავ და ვიღაცა ხოლმე შევარდე შიგნით. აი ისე კაი მაშინ. ხო რა მე რო არ დავიწვევ მაწყობს შენ რო შევარდე. თან მე ორგანოება გავყიდი მერე. ეს ერთი მე გამოვალ კი, ცოცხალი გამოხვალ ჩემ სიზმრებში. აუ ხო ისე მაგარი მომზადებული ვარ ხო ვთქვი რა. არ ჩემ მიკროფონი დამჯდარი, ტელეფონი 30%-ზე, ცხოვრება 0%-ზე, 0%-ზე არ მაქვს, მაგრამ ხო, რაც 0%-ზე არ გაქვს. 99 100 ესე თამაშობს მე რა ბოლო დროს რა. მერე ფეხი დამიცრება, დავიცრე მსახი და ჩამოვალ 0-ზე ეგრევე. ხო, მოვედით რა და ძალიან ბევრი ხალხია გაწამაწი არის. სალამე ჩემ სამი პრინტერის იარაღი წამოიღო. რაღაც საიდაიოს გვირტყავენ უკვე და მალე გაგვაგდებენ აქედან, ტერორიზმისთვის ალბათ გაგვაციმბირებენ. შევიდეთ ჩვენ ჯერ 7-ზე უნდა დაიწყოსო ფილმი. 15 წუთია უკვე, მოდი შევიდეთ. ხო, წამო შევიდეთ. ოღონდ პოპკორნი და კოლას გარეშე ვერ შევალ. მინდა. მაშინ არ გადარჩი. ვერ გადავრჩები. იმიტომ რომ ზოგადად ჩემი ორგანიზმი მუშაობს სითხეზე. საჭმელი შეიძლება არ მქონდეს, მაგრამ სითხე როცა არ მაქვს, სუიციდი მირჩენია რა, მართლა. აბა ესეც საიდაიები ჩაურტყეს რომ მართლა გავაგდებენ მე მგონი. ჯობია ჩანთაში გადაიჭამა. თავდაცვის პლასმასის ბლოკი, იდეაში ჭკვიანი ხარ და ეგრე. აურას ვერ აჯობ. პირობები ვიყიდე მე მოგცხარე. არა ვხუმრობ, არ მიტივია. ძალიან კაი იყო ხო არ გადავ. ძალიან კაი იყო, მოეწონა. ამას არ მოეწონა, იმიტომ რომ ძალიან გაწელიაო და მან გამართო წანაკითხი და ვაფშე არ ვარ გავ, მაგრამ მე მომეწონა რა. კაი იყო, მოდით უყუროთ რა. არა ძმა, მე იმას არ ვიძახი რომ არ მომეწონა. დეპრესია არ მინდა, აღარ უყურებს, მორჯიგა. მე იმას არ ვიძახი რომ არ მომეწონა. უბრალოდ ძალიან ისე იყო რა, ანუ უკეთესი შეიძლება ყოფილიყო. ბიჭო, უკეთესი ყოველთვის შეიძლება, მაგრამ ძალიან კაი იყო, ხო არ გადავ. არა, ეხლა ამისთვის ძალიან კაია. მოკლედ, ეხლა დავპრენკეცავით ვიღაცა რა. სახელი არ მახსოვს. ერთი ის მახსოვს რომ გეი. მოკლედ თვალს ვახევდი რა და ვერ ავახიე, დამიჭირა, მაგრამ ამ რომ იარაღი გააცრო რა და მეთქი you can fuck with me bro. You can fuck with us bro. კაი იყო ხო არ გადავ, მე მომეწონა, ნამდვილად მომეწონა. კმაყოფილია. კმაყოფილი ვარ. ერთი პრობლემა ის იყო, რომ დრაგები არ მქონდა, ვერ გავერთე. მე ვუთხარი თუ გინდა შევაპარებთო, მაგრამ არა. შენ ჯუმად ბიჭო. მთელ ბიზნესს მინგრევ. აა მოიცა განათება ჩავრთო. ეხა ნახე დაუბრმავდებით ორ წამში. შენი. ბევრი ესეთი უნდა გაკეთდეს, კაი უნდა ვაკეთოთ ყველამ, აბა. აბა რა, ბევრი დრაგები უნდა ვაკეთოთ. შენ ბიჭო შუმა. არის ის მაინც. დაგვიჭერენ სუსი წინ მოვდივართ, ოი. აი, მაინც არ ისმის. იმე რა არ ისმის, ისმის ძალიან მშვენივრად. არა, შენ მაშინ. ბრო დადის რა და მოდი გავყიდოთ კოკაინი. What the fuck? ცოტა რო გავალ მერე მაინც ბიჭო. რო კაი, მოდი. დაგვიჭერენ. კაი, მოდი გავიაროთ. ჩაგვიშვებენ. კაი, ეს ადგილი გავიაროთ არა. გამარჯობა. ნაცვა იდგა რა და ესე მიყურებს რა და მეთქი გამარჯობა და ესე მიკიდებს თავს. No gang violence, no gang violence, no. We are not gang, we are family. Of course. We are family. Of course. We are family. Come here, babe. აუ უკან ვიღაცები მოდიან და უვიჭველი რაღაცას ფიქრობენ რა. ესენი ან დრაგებზე არიან, ან რაღაცა და ამ დროს ჩვენ. ისე არ მოვიტყუებ. ერთი პრობლემა აქვს ოღონდ რა, შიგნით გადაღება არ შეიძლება. ეს კი დახურული ჩვენება იყო და მე მგონი შეიძლებოდა, მაგრამ მე მაინც არ გავურწკე რა, გამოგდებას მერც უნდა მეყურებინა რა და თქვენც მკიდი ხართ რა, მაინც და მაინც არ მადარდებთ რა. ყველაზე ლოგიკური გადაწყვეტილება ხომ მივიღე. ვაღიარებ, აი ასეთი მირჩევნია, ანუ ასე, ანუ სულ მთლიანი ის რო იყოს, ვიდრე ასე რაღაცა სერიებად რო იყოს დაყოფილი დიდი სამით რა. აუ მართლა მაყურებიე 3 საათი, ოღონდ მაყურებიე კარგად. რაც მინდა 40 სერია, რომელიც ბიზნესი რეკავს, ბიზნესი ბოდიში უნდა გავიე იქ. აა ბიზნესი, აა დედამისია. ალდე. მოვდივართ. რავი მეტროსთან ვარ. მეტროსთან ვართ, არა ძალიან შორს ვართ. რომელი მეტროა ეს ა? ვაჟა შაველა. ვაჟა. ვაჟა შაველა ბოქსიორი იყო. იცოდით ბოქსიორი რო იყო? მე ვიცოდი. აი ერთი. Up here, shoot him, bro. Damn. He's ready. თან აქ მაგარ შენობასთან ვართ. ამ იარაღის სილუეტს რო დაინახავენ, ეგრე გამოგვივარდება ერთი 20 ჯარისკაცი შეგვათ რო. რამე 50 კილო კოკაინი გადამაღვიდე რა. სად? ეხა არ მითხოვა ჩემ ღიმში. I did not consent to that. სხვა ადგილი არ იყო ძმა. I did not consent to that. სხვა ადგილი არ იყო ძმა. I'ma call my mama. I need help right now. We need backup, backup. I got back door, back door. Damn, ბენგერებს ვწერ და ქუჩაში მივდივარ. Try me, bitches. უყურეთ იმ მუსიკას. რა. წვეთში რა ნახეთ ეგ ტრეკი. და არხი გამოიწერეთ, ვინც არ გამოიწერს გეია. და არ დამაქვს. ზედმეტნაშლიანი ნერვებს ხოლმე, ეს კვირა არ დამაქვს. Bro, chill. მაგას მაქსიმუმ თავში თუ ეცვი ვიღაცას და ეგ ეს თუ გაგიმართლა რომ პლასმაზე მყარი თავის ქალა არ გქონდეს. აი მაშინ გაგიმართლებს რა. მაშინ მოკლავ კაცს. ტექნიკა ეს არის. ამას ხო ისვრი, თავში ხო მოხდება. მაგ დროს აი დაბნეული კაცი უნდა მიხვიდე და დაარტყა. ნადირი ვარ, ნადირი. აა, დაჟე, ო, ო. და მერე ეს იწერება რომ რამე და ზევიდან უნდა დაარტყე და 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 ნადირუხუცესი, მხეცუხუცესი, აღვირახშნილი. Bro is punching the air. ვერ გამოკლავთ იცი? საცვლეტს ვერ გამოკლავთ იცი, იმიტომ რომ სასცლეტი არ აქვს, პლასმასია. მერე რა? მაქსიმუმ თუ ისვრი ესე და ესე რომ ისვრი მაგრად ამიმიზნებ. ოღონდ აი ცოტა შორს გავიდე. აქ არა, აქ ვიცი რომ კაი მხედველობა. მოდი აბა გავტესტოთ როგორი მიზანი აქვს, არ გინდა? კაი, მოდი, აი იმ ტიპს ესროლე. ნუ მე ეგეთ რაღაც რადგან იცი ხო იცი რომ გავარტყამ. მიდი მერე ისროლე. ვის გავარტყამ აბა მითხარი. რავი, ვინც გამოივლის. აი მანქანას გაარტყე. აი ეს სკუტერიდან გადმოაგდე ეს ტიპი. ბიჭო! ძმა მართლა ისროლა შენ ჯანზე თუ ხარ? What the fuck bro, what the fuck? აცილე თავიდან. ბიჭო, აცილე თავიდან ისროლე ეხა. ეგ გოგო და ბიჭი რომ მიდიან გოგოს გაარტყე. კაი მართლა არ კაი გეყო. გეყო არ გვინდა გენოციდის მოწყობა, არ გვინდა შემთხვევის ეს რა კაი მიზანი ეს ამიზნე, ესეთი დებილი ხო? რა გინდა სკუტერზე იყვნენ და მიდიოდა თავისის არაფერს არ ელოდებოდა უცბად გავაფრთხილდები რა ეძინებოდა კაცს. მტერია რა გინდა. არა, უყურე, მე ვეხმარები ხალხს რომ გაიხვიცოს და იყოს ისე რა ქვია მოწოდებული ნებისმიერ რაღაც. შენ ეხმარები ხალხს რომ დარწმუნდნენ რომ მაგარი შინ გაქვს. ბიჭო რას აკეთებ აღარ ქრა ეგ მეორე. ტიპი მართლა უმიზნებდა მე კაი მართლა უმიზნებდა. აი ეს გადამაყდა რა, აი ცოტა გაიწია აი ეს მანქანა მინდა უკან დგას. როგორ? თქვენ ვერ ხედავთ ეხლა სიბნელეა, მაგრამ ძალიან ლამაზი მანქანაა ხო ეს? ეს რომელი? ეს ფორდი არის გადაკეთებული. ფორდი არა. ხო, ხო, სივიკი ამ. ხო, სივიკი არის გადაკეთებული. გადაკეთებულია არ სივიკი არ არის, არ მესია. ხო. აუ ეგ მე ეს ვინ არის? აა, სამია ტავერნა. შაუთაუთ მაგათ რა, ეხა მომწერეს რა, რადგან ტელეფონით ვიყევ დავინახე. მაგათი ოპები დავინახე, სხვა შორის მეთქი ხო არ ვესროლო თქო ვიფიქრე, მაგრამ მერე გადავაფიქრებია, იმიტომ რომ ეს მართლა იზავდა რაღაცას. არ მუშავებს, იმენა ისმის და გაარტყავს თავში. ეს კონტროლური გიჟია, მე გიჟი გიჟი ვარ. მშვიდი. რა ვიტყუები, შენ კონტროლი მაინც გაქვს რაღაცა. მე გიჟი გიჟი ვარ. ოკეი. არა, მე უფრო კალკულაციებს ვაკეთებ და ისე ვიქცევი გიჟურად. მე გიჟი გიჟი ვარ. შენ კალკულაციებსაც არ აკეთებ. ჭკვიანი გიჟი უნდა იყო. ჭკვიანი ფსიქოპატი. ოხ. აუ არა ძმა, სახლში ვეღარ მივალ მე ესე რავი. არა უშავს ჩაფხუტი ეს არა. აუ, არა უშავს ჩაფხუტი. წარმოიდგინე, კაროჩე ეგ მქონდა დაბეჭდილი ძალიან დიდი ფილით რა და ერთ 300 გრამი მაინც და ეგ რომ მოფრინავს პირდაპირ შენ სახეში. ოიმე რა კაია ჩაფხუტი მეფარა გადავრჩი. ვაფშე არ გადმოვარდები. შენ ყველგან ხარ, მე ვარ მზე ამომავალი. ყველაზე რეიტინგული ადამიანი ამ დროს ქეთი ეგიდონაშვილი გახდა. მსოფლიო დონის ვარსკვლავი, ყველგან რომ მიპატიჟებები აქვს და მიწვევები აქვს. ცხრა თვალა მზეა რა. უბრალოდ ცხრა ცხრა თვალი არა, მიზარება, ეხლა ცხრა თვალი ვათრიო მძიმეა ძმა. აგე ძმა რამხელა ღიბს ვათრიო. რავი, არა რა, არა, ჩემი არაა ცხრა თვალის დრო. მოიცა სადაა კარტა? აუ, ლამის ბიზნეს კარტა ამოვიღე მე. იორ. აა, ეს. ამ დროს მე რომელიც ვლოგს ვიღებ. შენ ბიჭო, რა მალე იქ. გვესვრიან მართლა. აი, ვაფშე არ გიყურებენ ეგ სახეში. არ შეიძლება? კარგი, კარგი. მოკლედ ცაბამ დაგტოვა. იმიტომ რომ სხვაგან მქონდა ჩამოსასვლელი, ჩვენზე ადრე რა თქმა უნდა. და ეხლა მივიდივარ მარტო მე. და ეს კაი დღე იყო სხვა შორის ძალიან მომეწონა. ბიჩელა ვერ გავერთე. მანამდეც კაი დღე იყო. ლამის ჩემ ძველ კლასს მივადექი, მაგას ხვალ ვაპირებ სხვა შორის. ამ ვიდეოს მანამდე ვინმე თუ ნახავს, რაც არ მგონია რომ მოხდეს, მაგრამ მოკლედ დღეისათვის ეს იყო. შემდეგ ვიდეომდე და იმ ტრეკის ნახვა არ დაგავიწყდეთ მართლა. ქუდი გადამძვრა ვიცი, არ დამცინოთ. ბაი.